მოგესალმებით ეთერში ახალი 12-ზე თორნიკა კვერენჩხილაძესთან ერთად. შინაგან საქმეთა მინისტრი ბაჩო ახალაია, განათლებისა და მეცნიერების მინისტრი ხატია, დეკანოიძე, თავდაცვის მინისტრი დიმიტრი შაშკინი, განსახლებისა და ლტოლვილთა მინისტრი დალი, ხომერიკი, მთავრობის შემდაგენლობა, უკვე ცნობილია მინისტრის კანდიდატები, პრეზიდენტის პრესსპიკერმა დაასახელა. ტრადიციულ ბრიფინგსში ჩვენი კორესპონდენტი თამთა ჯანაძე დაესწრო და ახლა ის პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. თამთა, მოგესალმებით, დაგისმენთ. მოგესალმებით თორნიკე. მინისტრთა ახალი კაბინეტის შემადგენლობა უკვე ცნობილია. პრეზიდენტის პრესსპიკერის ინფორმაციით ცვლილებები შეეხო 4 სამინისტროს. გარდა ამისა, როგორც უკვე ცნობილი იყო, პრემიერ-მინისტრის თანამდებობაზე ვანო მერაბიშვილი ჩაანაცვლებს ნიკა გილაურს. გარდა ამისა, შეიქმნა ახალი დასაქმების სამინისტრო, რომელსაც პაატა ტრაპაიძე ხელმძღვანელებს. პროგრამის მიხედვით უმთავრესი არის ის, რომ ქვეყანამ და პირველ რიგში ხალხმა მიიღოს მეტი სარგებელი. დასაქმების მიმართულებით კი ვფიქრობ, მნიშვნელოვანი ინიციატივა დასაქმების მინისტრის პორტფელის შემოღება, რომელიც ხაზს უსვამს იმ მნიშვნელობას, რომელსაც საქართველოს მთავრობა ანიჭებს ჩვენი საზოგადოების უმთავრეს გამოწვევას, უმუშევრობის პრობლემის დაძლევას. პრესპიკერის განცხადებით, ახალი მთავრობის დევიზი არის მეტი დასაქმება ხალხს. შესაბამისად წარმოდგენილი ახალი სამთავრობო გეგმა, რომელიც სამ ძირითად პრიორიტეტულ მიმართულებას ეფუძნება, ეს არის დასაქმება, ჯანდაცვა და სოფლის მეურნეობა. ლებები შეეღო შინაგან საქმეთა სამინისტროს და ამ თანამდებობაზე წარდგენილია თავდაცვის ყოფილი მინისტრი ბაჩანა ახალაია. თავდაცვის მინისტრის პოსტზე წარდგენილია დიმიტრი შაშკინის კანდიდატურა, განათლებისა და მეცნიერების მინისტრის თანამდებობაზე ხატია დეკანოიძის კანდიდატურა. ლებები ასევე ლტოლვილთა და განსახლების მინისტრის თანამდებობაზე ამ პოსტზე პარლამენტის სამკისების შემდეგ კიდევ ერთი ქალბატონი იქნება საქართველოს მთავრობაში, ეს გახლავთ დალი ხომერიკი. პრეზიდენტმა მინისტრთა კაბინეტს ახალი სამთავრობო გეგმა და ასევე მინისტრთა კაბინეტის ახალი შემადგენლობა დასამტკიცებლად უკვე გადაუგზავნა. მადლობა თამთა, ეს თამთა ჯანაძე იყო. მადლობა თამთა, პირდაპირ ეთერში თამთა ჯანაძე საუბრობდა. და დღის სხვა სიახლეები. ბიძინა ივანიშვილის ქონებაზე გამოცხადებული აუქციონი 7 დღეში დასრულდება. ქართულ ჯგუფის აქციების 100%-ზე ვაჭრობა 10 ივლისს საღამოს 6 საათზე, ხოლო პროგრეს ბანკის აქციების 21.7%-ზე 7 საათზე შეწყდება. ამ დროისთვის ელექტრონულ აუქციონში ჯერჯერობით არც ერთი ლოტის შეძენის მსურველი არ ფიქსირდება. პროგრეს ბანკის აქციების 21.7%-ის საწყისი ფასი 1.783.249 ლარია. ქართულ ჯგუფის აქციების 100%-ის საწყისი ფასი 75.940.330 ლარს შეადგენს. როგორც აღსრულების ბიუროში განმარტავენ მომავალის მიერ მასზე დაკისრებული თანხის გადახდის შემთხვევაში ყველა საახსრულებო ღონისძიება გაუქმდება, შესაბამისად შეწყდება აუქციონის მიმდინარეობა და ქონებაზე ყადაღა მოიხსნება. და კვლავ უბრუნდებით ახალ მინისტრთა კაბინეტს. საკანონმდებლო ორგანოში ახალ მინისტრთა კაბინეტზე შეფასებებს აკეთებენ, თუ რასაც ხადებენ დეპუტატები. ამას პირდაპირ ეთერში ჩემი კოლეგა ნოდარ ჩაჩუვაძესთან შევიტყობთ. ნოდარ, მოგესალმებით და გისმენთ. დიახტორნიკე, მოგესალმებით. უკვე შემოსულია პარლამენტში მინისტრთა ახალი შემადგენლობის და უკვე ცნობილია და დარეგისტრირებულია ბიუროს ხსნობაზე. როგორც თქვენთვის არის ცნობილი, სულ ხუთი ცვლილება შევიდა მინისტრთა კაბინეტში. ერთ-ერთი მათგანი, ერთადერთი მინისტრი კი, რომელმაც თანამდებობა ვერ შეინარჩუნა, ეს არის კობასუბელიანი, ლტოლვილთა და განსახლების მინისტრის თანამდებობა დალი ხომერიკმა დაიკავა, რომელიც აქამდე აფხაზეთის მთავრობაში მუშაობდა და მას განათლებისა და მეცნიერების მინისტრის თანამდებობა ეჭირა. როგორც ოპოზიციის წარმომადგენელი ლები აქ პარლამენტში აცხადებენ, ისინი მხარს არ დაუჭერენ მინისტრთა განახლებულ შემადგენლობას, რათა არაპირებენ, რომ აიღონ პასუხისმგებლობა საკუთარ თავზე. რაც შეეხება ბაჩო ახალაიას და შაშკინს, ეს მიუთითებს იმაზე, რომ იგი გამოდის ამ სიტყვის პირდაპირი მნიშვნელობით, საბრძოლო შემადგენლობით. უკან დახევას ისინი არაპირებენ, მათ შორის ადამიანის უფლებათა ფუნდამენტალური უფლებების დარღვევის გზითაც, რომლის დაცვის გარანტი ამ შემთხვევაში ამ უფლებების დარღვევისა გვევლინება თავად პრემიერი მერაბიშვილი. დღესვე პარლამენტში ასევე წარმოდგენილია უკვე მთავრობის სამოქმედო გეგმას და შვიდგვერდიანი გეგმის სახელწოდება უფრო მეტი ხალხს და მათი ძირითადი პრიორიტეტებია, როგორც
საპარლამენტო მდივანი, მთავრობის საპარლამენტო მდივანი გიახუროშვილი აცხადებს, მისი ძირითადი პრიორიტეტებია დასაქმება სოფლის მეურნეობა და ჯანდაცვა. ოპოზიცია კი ამ შემთხვევაში ეჭვის თვალით უყურებს მთავრობის გეგმას და როგორც ისინი აცხადებენ, თუკი პრეზიდენტმა აქამდე ქრისტიან დემოკრატების დაპირებები დათვალა და მან 10 მილიარდ შეადგინა, ახლა უკვე ქრისტიან დემოკრატები თვლიან მთავრობის სამოქმედო გეგმას და იგი კიდევ 10 მილიონით გაიზარდა და სულ 20 მილიარდი შეადგინა. დღეს უკვე პარლამენტში ინიცირებული გახლავთ საქართველოს მთავრობის სამოქმედო პროგრამა, რომელსაც ჰქვია უფრო მეტი სარგებელი ხალხს, რაც იმას ნიშნავს, რომ ნებისმიერ წარმატებული რეფორმის შედეგი, ნებისმიერი რეიტინგის მონაცემი, რომელიც საქართველოს გააჩნია, უნდა აისახოს ჩვენი მოქალაქეების ყოველდღიურ ცხოვრებაზე, უნდა აისახოს ცალკეულ ოჯახების კეთილდღეობაზე და ეს არის საკმაოდ კონკრეტული გეგმა, საკმაოდ კონკრეტული სტრატეგია. თუ კი ისეთი ადამიანები, როგორც არის ივანიშვილი, მერაბიშვილი, სააკაშვილი და შემდეგ, რომელთაც შემოვლომთა შემოსავლები დაახლოებით წარმოდგენა გვაქვს, თუ კი ისინი გადაიხდიან იმაზე მეტ, ვიდრე იხდიან ჩვეულებრივი ადამიანები, დარწმუნებული ვარ, ეს ფული გაჩნდება. მაგრამ და ეს არის სოციალური საბაზრო ეკონომიკა, მაგრამ ერთდროულად დაბალი გადასახადები და ამდენი ხარჯები ეს ბიუჯეტს დაანგრევს. ჩვენ თავაზობთ სწორედ ამ გეგმას, რომ ჩვენ გვაქვს ჩვენი კონკრეტული გაწერილი, მაგრამ ასევე ვასახელებთ წყაროებს, ასევე ვასახელებთ როგორ უნდა დაიხარჯოს. მე ანალოგიური ვერ დავინახე მთავრობის დღევანდელ, ასე ვთქვათ, პროგრამაში. მინისტრთა კაბინეტის შემადგენლობის განხილვა დღის პირველ ნახევარში კომიტეტებში დაიწყება და უკვე დღის მეორე ნახევარში ფრაქციები მოისმენ და ფრაქციების წარმომადგენლები დაუსვავენ ახალ მინისტრებს შეკითხვებს. როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, დღეს პარლამენტში ასევე ვანო მერაბიშვილსაც ელოდებიან მინისტრთა ახალი კაბინეტით, უკვე და მისი გუნდის ახალ წევრებთან ერთად. უკვე დღის ბოლოს კი შემაჯამებელი ბიუროს ხდომა გამართება და ხვალდილით უკვე მინისტრთა განახლებულ კაბინეტს სესიაზე გაიტანენ განსახილველად. მადლობა ნოდარ. საკანონმდებლო ორგანოდან ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა. შეფასებებს აკეთებენ არასაპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლების პოლიტიკოსების განცხადებით მინისტრთა კაბინეტში ცვლილებები მათთვის მოულოდნელი არ ყოფილა. მე ნამდვილად ვერ მოვიწონებ ბატონი ახალაიას შინაგან საქმეთა მინისტრად დანიშნოს. მე ველოდი აქ ბევრად უფრო, ასე ვთქვათ, გაწონასწორებულ და დემოკრატიულ წყალებში ხელმძღვანელს. არ ვიცი, ნახოთ როგორ წარმოაჩენს თავს, თუმცა უნდა ითქვას, რომ ეს ჩემთვის არის გარკვეული სიგნალი, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო გააგრძელებს უფრო ძალისმიერი მეთოდებით მოქმედებას. ხელისუფლების გადაადგილებები არაფერს არ შეცვლის ამ ქვეყანაში, ვიდრე მთლიანად არ შეიცვლება ხელისუფლების ლება და ეს აუცილებლად მოხდება ოქტომბერში. ერთი მინისტრის მეორის ჩანაცვლება ნამდვილად ვერაფერს ვერ შეცვლის. უბრალოდ ფაქტია და დასტურია იმისა, რომ რეალურად პოლიციური სახელმწიფო და რეჟიმი, რაც აქამდეც არსებობდა, კიდევ უფრო ალბათ აქტიურ ფაზაში შევა ამ ქვეყანაში. კოალიცია ქართული ოცნებათ 15 ივლისს დაგეგმილი აქციის ჩასატარებლად გორის მუნიციპალიტეტს დღეს მიმართავს. ქართული ოცნების გორის ორგანიზაციის ხელმძღვანელმა თამას შიოშვილმა განაცხადა, რომ ადგილობრივ მოსახლეობასთან შეხვედრის ადგილად ქალაქის ცენტრალური მოედანი ადმინისტრაციული შენობის მიმდებარე ტერიტორიაში არჩიეს. კოალიციის წევრები მედოვნებენ, რომ გორის მუნიციპალიტეტის საკრებულო განცხადებაზე დადებით გადაწყვეტილებას გამოიტანს და ქართულ ოცნებას მოსახლეობასთან შეხვედრის საშუალება ქალაქის ცენტრალურ მოედანზე მიეცემა. თუ მათი მოთხოვნა არ დაკმაყოფილდება, ქართული ოცნების გორის ორგანიზაცია მუნიციპალიტეტს ალტერნატიულ ადგილსაც შესთავაზებს. კოალიციის ლიდერმა ბიძინა ევანიშვილმა მცხეთაში გამართულ აქციაზე განაცხადა, რომ მომდევნო აქცია 15 ივლისს გორში გაიმართება. აფრიკის დასახლებაში ქართული ოცნების კარდაკარის პროგრამის წარმომადგენელს გოჩა კაპანაძეს სამუშაოს დასრულების შემდეგ ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს და კარდაკარის სიები წაართვეს. დაზარალებულმა ინციდენტის მეორე დღეს სისხლის სამართლის საქმის აღძრის მოთხოვნით სამართლდამცავებს მიმართა. დაზარალებულის განცხადებით, მას დაახლოებით 10 ადამიანი გაუსწორდა, მათგან ორი პიროვნების ამოცნობა შეძლო. კარდაკარის წარმომადგენელი ამბობს, რომ ერთ-ერთი ლევან ცერცვაძე ინციდენტამდე ქართული ოცნების მხარდამჭერად გაეცნო და კარდაკარის სიაში ოჯახის წევრების მონაცემებს ჩააწერინა. ცხოვრობს ის ლევანი. ლევანი კი. სად არის? ჯარში. ჯარშია? დიდი ხანია ჯარში? კი, საკონტრაქტოზეა. გუშინაც ჯარში იყო, გუშინწირა. კი, ხანდახანის როგორ ახლა, ნუ, რამდენი. ბავს რა ციყავს. მეგონი გუშინი იყო გვია, სულ ღამით და დიდი ისე წავიდა. შევა დღეს ღამე კიდე მომიდეს. როდესაც ავდანოსთან უშოვებ კონკრეტულად, დაწამართოს, იძალადეს და კარკულ დროის მერე მე მეგრუნდი რიჩარდი საცხოვრებელი მე საცხოვრებელი ავარი და თქვა რომ დაებრუნებიოთ სერუნდო ინციდენტი არ ყოფილიყო მაგრამ არ ცივი ვარ დგამის რომ ამ ადგილას მოხდა ეს ფაქტი
გოჩას დაესხა 12 ადამიანი წაართვეს გარდაკარის ბაბკა, სადაც ელაგა საბუთები, ბეიჯი ჩამოგვიჯეს, ყელზე ეთყობა ძალადობის ფაქტები, მან მიმართა სამართალ დამცავ ორგანოებს და ველოდებით რეაგირება. მაესტრო ყველა ოჯახში ტელეკომპანია მაესტრო პრომო აქციას იწყებს, რომლის ფარგლებში რეგიონების მოსახლეობისთვის სატელიტური თემშების დარიგება იგეგმება. სექტემბრიდან მაესტრო ახალი პავილიონითა და განახლებული შეფუთვით დაიწყებს სეზონს. აქციის მიზანია მაესტროს პროდუქცია, რაც შეიძლება მეტი ადამიანისთვის იყოს ხელმისაწვდომი. მაესტროს დამფუძნებლებს მიაჩნიათ, რომ კომპანიის განვითარების გრძელვადიანი გეგმის ეს ნაწილი შესაძლებელს გახდის დააკმაყოფილოს საქართველოს სხვადასხვა კუთხეში ტელემაყურებელთა ინტერესი და აამაღლოს მაესტროს ცნობადობის ხარისხი. სესტაფონში ინფოცხრი ჟურნალისტებზე ზეწოლა გრძელდება. რამდენიმე დღეა რაიონში მედია ჯგუფის სახელით გაურკვეველი დაჯგუფებები გამოჩნდა. ისინი თავს იმერვიზიის ჟურნალისტებს უწოდებენ. ინფოცხრის ჟურნალისტ ეკატერინე დუგლაძეს ისინი კიდევ ერთხელ ჩაუსაფრდნენ და მუშაობის საშუალება არ მისცეს. ეგრეთ წოდებული იმერვიზიის ჟურნალისტმა ინგა ჯაჯანიძემ ინფოცხრის სატელეფონო საუბარში დაადასტურა, რომ მედია ჯგუფი ამ მედია საშუალების შემადგენელი ნაწილია. ჟურნალისტი კი, რომელიც დუგლაძის დევნას ახორციელებს, მისი თანამშრომელი. ეკატერინე დუგლაძის დევნისა და ჟურნალისტური საქმიანობაში ხელის შეშლის გამო ინფოცხრა იმერვიზიის თანამშრომლების წინააღმდეგ სარჩელის შეტანას აპირებს. კითხვაც, რომელიც სვავს, ის არის ჩემი თანამშრომელი. და ხო, რომლის ძირითადი საქმიანობა რეკლამის მოძიება. მოგეხსენებათ ახლა, რომ ზოგადად საქართველოში უნდა გადავიდეთ ციფრულ მაუწყებლობაზე, შესაბამისად ვემზადებით იმისთვის, რომ ავითვისოთ სამაუწყებლო ზონები. თუმცა ამ ადამიანებს არ ეკრძალება ჟურნალისტური საქმიანობის განხორციელებაც, მაგრამ ახლა რო გითხრა, რომ მე ვერევი ამათ საქმიანობაში, ვინ რა თემაზე დაიწყებს მუშაობას, ესე არ არის. ისინი თვითონ წყვეტენ, რაზე იმუშავებენ და რაზე არ იმუშავებენ. თუმცა როდესაც ეს მასალა ჩემთან მოვა, მე უკვე გადავწყვიტავ, ეს ღირებულია, გამოვიყენებ, არ გამოვიყენებ და ზოგადად მოვახდენ ამის კომერციალიზაციას თუ რაც. ოზურგეთის რაიონის სოფელ მელექედურში საჯარო სკოლის დირექტორის სამსახურიდან გაათავისუფლეს ნათელა თოხაძე მომხდარს პოლიტიკურ დევნადაფასებს სამსახურში აღდგენის მოთხოვნით მან რაიონულ სასამართლოს მიმართა. ოზურგეთის რაიონის სოფელ მელექედურის საჯარო სკოლის ყოფილი დირექტორი ნათელა თოხაძე სამსახურში აღდგენას ითხოვს. რაიონულ სასამართლოში მისი სარჩელის განხილვაზე სკოლის სამეურვეო საბჭოს წევრებმა განაცხადეს, რომ ოქმზე, რომლის საფუძველზეც თოხაძე გაათავისუფლეს, ხელი არ მოუწერიათ. მოითხოვდნენ ასე, რომ უნდა დაგვეწერა და უნდა გაგვეგზავნა სამინისტროში ჩვენი პასუხი. ვინ მოითხოვდა? Ну, ახლა ეს კონკრეტულად მე ეს რესურს ცენტრი მოითხოვდა, თუ გაქვთ ინფორმაცია, თუ უშუალოდ გენერალური ინსპექციის დასკვნის საფუძველზე უნდა მიიქეხოთ ეს. რა თქმა უნდა, გენერალური საბჭოს დასკვნის იმით უნდა მიგვეყო ეს გადაწყვეტილება. არ მომეწერია ხელი, ჩემი ხელწერა იმაზე არ იყო, რა თქმა უნდა. თავად ნათელა თოხაძე გათავისუფლებას პოლიტიკურ დევნად აფასებს. ყოფილი დირექტორი იხსენებს, რომ სკოლაში გენერალური ინსპექციის შესვლამდე რამდენიმე დღით ადრე მას რესურს ცენტრის ხელმძღვანელი დაუკავშირდა და მოსთხოვა აეხსნა, თუ რატომ არ იმყოფებოდა გამგებელთან შეხვედრაზე. რესურს ცენტრში ამ საკითხზე საუბარი არ ისურვეს. სასამართლოში საქმის წარმოებისას დადასტურდა, რომ სამეთვალყურეო საბჭოს ოქმი, რომელიც მიჩნეულია ნათელა თოხაძის განთავისუფლების საფუძვლად, არ მიუღია სამეთვალყურეო საბჭოს. იმედი მაქვს, რომ სასამართლო მიიღებს სწორ გადაწყვეტილებას, ანუ ამ შემთხვევაში სწორ გულისხმობს სამართლიან გადაწყვეტილებას. და თუ არა და შემდგომ ჩემ ადვოკატთან ერთად მოვითადვირებ და მინდა გითხრათ ამ თავითვე, რომ არ ვაპირებ არაფრის დათმობას. ნათელა თოხაძე სამსახურიდან 4 აპრილს გაათავისუფლეს. მის საქმეზე ოზურგეთის რაიონულ სასამართლოში მომდევნო სხდომა 12 ივლისს გაიმართა. ადიგენის რაიონში ძლიერმა სეტყვამ სამი სოფელი დააზარალა. გუშინ მოსულმა სეტყვამ ლელოვანის, იმერთუბანის და კახარეთის მოსახლეობას სერიოზული ზარალი მიაყენა. განადგურებულია მოსავლის დიდი ნაწილი შექმნილია სპეციალური კომისია, რომელიც სტიქიისგან მიყენებულ ზარალს დაითვლის სოფლებში. სეტყვისგან მიყენებული ზარალის ოდენობა ორ დღეში გახდება ცნობილი.
აღმაშენებლის ხეივნის მეოთხე კილომეტრზე ყოფილი სასტუმრო უშბის შენობაში, სადაც 12 წელია აფხაზეთიდან დევნილები ცხოვრობენ, გაზის ბალონის აფეთქებას ხანძარი მოჰყვა. ხანძრის გამო მეორე სართულიდან დედა მცირეწლოვან შვილთან ერთად გადახტა. დაშავებულები ღუდუშაურის საავადმყოფოში გადაიყვანეს. დევნილები ამბობენ, რომ 18 წელია საერთო საცხოვრებელს ბუნებრივი აირი არ მიეწოდება. ასევე სამი კვირაა შეწყვეტილი აქვთ ელექტროენერგია. დევნილები დახმარებას ლტოლვილთა და განსახლების სამინისტროს თხოვენ. გაზის ბალონი უნდა იყოს აფეთქებული, ეს ჯერ ვერ ვადასტურებთ, ეს ამათი მონაცემები, თვითონ მოსახლეობის მონაცემებიდან ვიცით, ნუ დანარჩენ საკანონმდებლო ორგანოები ადგილზე არიან და ისინი დაადგენენ, თუ რა საიდან მოხდა ეს უბედური შემთხვევა. დავინახეთ ზემოდან, რომ გადმოცვიდნენ დედაშვილი და ბავშვი, რომ გადმოაგდეს და ქვემოდან ბავშვი კაცებმა დაიჭირეს. სამი კვირა შუქი არ აგვაქვს, გამორთული გავშვი, ქალაქში დაფიქსირებული შუქი არ აგვაქვს. 18 წელს განმავლობაში სოციკები ვერ დაახენეს და გზატკობრებში ვერ მივახციეთ ამას. ქვესადურ სოლოლაკში გეგმიურ პროფილაქტიკური სამუშაოების გამო დღეს 11-დან 15 საათამდე მთაწმინდისა და კრწანისის რაიონების ნაწილს ელექტრომომარაგება შეეზღუდება. შეზღუდვა შეეხება დიუმას, აბესაძის, დადიანის, ლერმონტოვისა და საიათნოვას ქუჩების მცხოვრებლებს. დღესვე 11-დან 17 საათამდე ჩუღურეთის რაიონში ელექტროენერგიის მიწოდება შეუწყდება ლარეხის, ნათობის, ჩეჩელაშვილის, ჩუბინაშვილის და გოგოლის ქუჩების მოსახლეობას, ასევე აგრარული უნივერსიტეტის დასახლების და აღმაშენებლის 12 კილომეტრის მცხოვრებლებს. 4 ივლისს კი ქვესადგურ დიღომში და სამუშაოების გამო 11-დან 12 საათამდე შეზღუდვა შეეხება დიღმის მესამე, მეოთხე და მეხუთე კვარტალს. სარემონტო სამუშაოების დასრულების შემდეგ აბონენტებს ელექტრომომარაგება აღუდგებათ. გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვაგრძობთ სირიის პრეზიდენტის სინანულს გამოთქვამს თურქული სამხედრო თვითმფრინავის ჩამოგდებასთან დაკავშირებით. ასადის განცხადებით, F-4 ტიპის გამანადგურებელი სირიის საჰაერო სივრცეში იმ ადგილას ჩამოაგდეს, სადაც ადრე ისრაელის საჰაერო ძალების გამანადგურებელმა გადაიფრინა. დღესვე სოციალური მედიით დამასკოსთან ახლოს ქალაქ დომაში მიმდინარე ბრძოლის ამსახველი ვიდეო მასალა გავრცელდა. სამთავრობო ჯარები ქუჩებში მეამბოხეების პოზიციებს მძიმე ტექნიკით უტევენ. ქალაქი მეოთხე დღეა ავიაციით იბომბება. კაიროს ადამიანის უფლებათა უმაღლესი კომისარი სირიის შეერაღების შეწყვეტას სიტყვებს ნავი პილაი საერთაშორისო საზოგადოებას მოუწოდებს არ დაუშვას სირიაში კონფლიქტის მილიტარიზაცია. კომისარს კონკრეტული ქვეყნები არ დაუსახელებია, თუმცა დიპლომატიურ წრეში გავრცელებული მოსაზრებით ასადის რეჟიმს იარაღით რუსეთი და ირანი ამარაგებენ. ოპოზიციურ ძალებს კი საუდის არაბეთი და ყატარი. I spoke to the Security Council. უშიშროების საბჭო სირიაში ადამიანის უფლებების დარღვევებზე ანგარიშვალდებულების აუცილებლობაზე ვესაუბრე. ჩემი აზრით, როგორც სამთავრობო ძალები, ასევე ოპოზიციის შეიარაღებული მებრძოლები ჩადიან ისეთ ქმედებებს, რომელიც მშვიდობიან მოქალაქეებს ვნებს. მათ ამისთვის პასუხი უნდა აგონ. უშიშროების საბჭოს კიდევ ერთხელ მოუწოდეს სირიის საკითხის საერთაშორისო კრიმინალური სასამართლოსთვის გადაცემისკენ, რადგანაც მტკიცებულებები კაცობრიობის წინაშე ჩადენილ დანაშაულებებზე მიუთითებს. მექსიკის საპრეზიდენტო არჩევნებში დამარცხებული კანდიდატი არჩევნების შედეგებს არ აღიარებს მემარცხენე ფრთის წარმომადგენელი ლოპეს ობრადორი დარღვევებზე საუბრობს და საბოლოო შედეგების გასაჩივრებას აპირებს. სესკოს ოფიციალური მონაცემებით პირველ ადგილზე ამომრჩეველთა ხმების 38%-ით ოპოზიციის კანდიდატი ენრიკე პენია ნიეტო გავიდა და ობრადორი 6%-იანი სხვაობით დაამარცხა. ნიეტოს გაპრეზიდენტებას აპროტესტებენ სტუდენტებიც. ახალგაზრდებმა მეხიკოში დემონსტრაცია გამართეს, ისინი ახლად არჩეულ პრეზიდენტს ამომრჩევლებისა და მედიის მოსყიდვაში ადანაშაულებენ. ვენესუელის პრეზიდენტის პირადი ექიმი დაკავებულია მიზეზი სახელმწიფო საიდუმლოების გამჟღავნება. უგო ჩავესის მკურნალი ექიმი ანა აბრეი პრეზიდენტის სასახლეში 12 წელი მუშაობდა. პროკურატურის განცხადებით, ექიმმა სამხედრო და პოლიტიკური საიდუმლო ინფორმაცია გაავრცელა, რაც ვენესუელის სახელმწიფოებრიობას საფრთხეს უქმნის. ვენესუელის პრეზიდენტს ექიმებმა კიბოს დიაგნოზი დაუსვეს, ჩავეს რამდენიმე ოპერაცია ჩაუტარდა. ორი ადამიანი დაიღუპა და 96 დაშავდა ეკვადორში ბიზნეს ოფისში გაჩენილი ხანძრის შედეგად. შენობას ცეცხლის სადილის დროს დაეკიდა. ოფისის თანამშრომლებმა თავის დაღწევა ფანჯრებიდან გადახტო მისცადეს, რა დროსაც ერთ-ერთი ქალბატონი დაიღუპა. ხანძრის მიზეზი ჯერჯერობით უცნობია. ერთი ადამიანი მეოთხე სართულიდან გადმოხდა ალბათ შიშის გამო, მეორე ადამიანი კი ასფიქსიით დაიღუპა. სამართალდამცველები ხანძრის გამოუწვევ მიზეზებს იძიებენ.
ჩინეთის სამხრეთ-დასავლეთ ნაწილში წყალდიდობა გრძელდება სტიქიის ზონიდან ასობით ათასი ადამიანის ევაკუაცია მოხდა მსხვერპლის რაოდენობა 50-ს აჭარბებს ათობით ადამიანი კი ამ დრომდე უგზო უკლოდ დაკარგულად ითვლება ჰიდროელექტროსადგურის დაზიანების გამო მოსახლეობას ელექტროენერგია ამ დრომდე არ მიეწოდება მეტეოროლოგიური პროგნოზით წვიმა კიდევ რამდენიმე დღეს გაგრძელდება ეკონომიკური ზარალი $2 მილიარდს აღწევს ამ დროისთვის სულ ეს იყო უახლესი ინფორმაციით ზუსტად 3 საათზე დავბრუნდებით დარჩით ჩვენს არხზე